გამარჯობა, დღე და ღამე მსოფლიოზე მოვედით ფინალით, ზარზეიმით, გახსნით, შესვენებით, ცრემლებით, სიხარულებით და ემოციებით. 11 გოლი ვნახეთ ამ ორ თამაშში. დიახ. 10 იმაში და 1 აქ დამატებით. მესამე ადგილის თამაში გამოდგა ჩემთვის ფინალი. ამიტომ იმაზე უფრო ვილაპარაკოთ. კი, აბარა. რა კარგი მესამე ადგილის თამაში ჰქონდა ვიღაცა ნახავს ახლა მარტო ოქმებში რო ჩაიხედოს ჩემპიონატის სტატისტიკაში იტყვის ეს საკარა მაგარი კაცი ყოფილა. აბა. საუკეთესო ყოფილა ამ ჩემპიონატში. საფრანგეთს გაუტანა 3 გოლი. სხვა თამაშებში არა თამაშის. ხო. ან ცოტა. ხო. შემოვიდა კარგად ბელინგემი. მეორე გოლი შეიძლება გაიქაჩოს საუკეთესო გოლს. მე-6 გოლი, ანუ იმის. ხო. ბიჭო კი კაი იყო. ყველას რო ჩამოუვარა ზათვაში. აი გახედ გამოხედა ამას ხაული იმას ვინმე ყوار დამრჩა და რო არ დარჩა მე გაიტანა. ეხლა ქართულის მალაპარაკებს, მაგრამ ხვიჩას გოლი კი გამახსენდა ის. 1 გოლი. ხო, მამარდას რო გაუტანა. ხო. რაღაც ეგეთი იყო. ხო, აი სულის კვეთებით ეგ გოლი იყო. ეგ დაასახელეს თუ იცი. ამ მსოფლიო ჩემპიონატის საუკეთესო გოლი ის ახალგაზრდა გავიგეთ. ყუბარსი გახდა საუკეთესო გოლტელი როდრი გახდა. მესის მაშინ რო ტყუილა მისცეს, ახლა გამოართვეს. კი. ამსახური. ანუ კარმა რაღაცნაირად გვიყურებს ზემოდან. თავისთავად კი. კონტროლებს. და გოლი არ ვიცით ხო? მე არ ვიცი. უშემატკივარი ხო არ აულენს? არ ვიცი. მაგრამ უნდა გამოვლინოს რაღაც რამდენიმედან, 3-დან, 5-დან. რატო რაც გავიდა იქიდან? ხო, არა, რაც გავიდა, მაგრამ აი ამეებიდან აირჩიეთ, აბა რომელი იყო კაი. შე რომელი გახსოვს? ეგ გუშინ წინ იყო და მაგიტო? თუ რა მე რაც კი მეც ნიშნე ყოველთან ვერტავ ეგ, ნუ მესის ჯარიმაც კარგი იყო. სეივი? სე გუშინაკეთა იმან კარგები. ემილიანომ კი. ხო. მაგრამ მე იმას გამოვყოფდი. ჰოლანდიის ნიდერლანდების მეკარის სეივს. ვისთან? ვისთანაც გავარდნენ. მაროკოსთან? ხო. მაგარი სეივი იყო ძალიან. აუტი დებილი გამოსავლენია. საუკეთესო აუტი? საუკეთესო აუტი, ხო. ისე უნდა იყოს ეგენი. საუკეთესო კარგი მოიწეს. სერიოზულ თემაზე ვარ ჩაკრედილი ხალხი, ნერვები აქვს ხალხს დაწყვეტილი. რაც ნახა ამ 4-ში. იქიდან ოლისე გახდა ბომბა. პასების მეფე, კი. ისა. ნოქია მაგას. მბრძანებელი. ხო, მეფე. პასების მბრძანებელი. მბაპე გავიდა 11 გოლზე. მან დამშე ეგეთი გრძნობა რომ საფრანგეთს ეკიდა ეს ტიტული. რა ტიტული? მესამე ადგილი ხო არ აინტერესებდა რა მე ხო იმ თავითვე მაგას ვიზახდი რომ ეს მესამე ადგილი არ არის საინტერესო დიდი გუნდებისთვის. ცდები რა. არა, ნახე, შეიძლება ვცდები, მაგრამ მე ხო ვიძახდით ხო. კი, ძახილი ჩემპიონი რომ ის იძახა. მე ხო გვარებსაც ვდათ ვიძახი, მაგრამ ხო ის არის. მივიღეთ ეგ და მას შემდეგ რაც ინგლისმა გაილაღა ცალკე საფრანგეთი გაბრაზდა ცალკე მბაპე. და მეორე ტაიმში უკვე სხვანაირად დაიწყეს თამაში. ანუ არ ეკიდათ ესე. თავიდან ეკიდათ. და მას შემდეგ რაც ლანძღვაგინების სუნი რო დადგა, მე ბიჭო რაღაცა ვკნათ. თან თქმა იმისიც მოვიდა დეშამის რომ ესე მითი არ გაუშვათ მოშხამული. ხო, მოშხამული და უკანა გასასვლელით
მაგრამ 6 გოლით კი გაუშვეს ეს. ნაკები დაცვა. აბა ის სალიბა რო დაინტრა იმის მერე დაცვას ვეღარ იცნობდი. მოიყავ. 8-8 სტატისტიკა რო ნახო რა წუთი თამაშა და ამ დროს ამდენი გოლი. ნახე შენ. რა ნახო 6 გოლი და ორი ესპანეთ. არა ერთი სალიბას დროს გაუშვეს. არა ხო არა გაქვს ის მათემატიკური ისა რა რომ ამდენი წუთი და ამდენი გოლი საშუალოდ კი ძალიან ძიმე სურათი. კი. გამხდის რა. მაგრამ კედის ინგლისმა მოიგო როგორც იქნა რაღაცა медали. ხო. медалს ჩაიტანენ სახში ბიჭები. ჰარი კეინი არ ვიცით იქნება თუ არა კიდე. ამ ჩემპიონატზე ცუდი არ იყო, კარგი იყო. არა, კაი. საკმარისი არ აღმოჩნდა. ხო. იქამდეც კი რომ ესპანეთთან მისულიყვნენ. ესპანეთთან მისული ბევრი ნახეთ ამ ჩემპიონატზე, მაგრამ უკან მოღწეული არა. რანაირად მოიგეს ტიპმა. თამაში უფრო მეტი ჩაატარეს, ვიდრე კარში დაარტყმევინეს მეტოქეებს. ეს მეტოქეები იყვნენ პორტუგალია, საფრანგეთი, ურუგვაი და არგენტინა ფინალში ხო. ამ 4 გუნდს ჯამში დაარტყმევინეს 3-ჯერ კარში. გუში რაღაც მომენტში ის აზრიც გამიჩნდა, რომ მეკარე რო არ ყოლოდათ. და უბრალოდ კიდე ერთი მცველი ყოფილიყო, ოდნავ მაღალი რა, რომ აი თავით რო აიღო. მცველიც არაფერი არ შეიცვლება. შვეიცარი რო წამოიყვან სასტუმროს. ხო. კარგი ხო რა. იმან ვიღაცას ყوارში ხელის გაწევა იმანაც იცი. ხო, რომ ინსტინქტი არის რაღაცა რომ მოდის, ნუ როგორც მინიმუმ გაიცილებ. ხო. ყველაზე უცნაური ის არის ალბათ საუკეთესო მეკარე ეგ ჩემპიონატის. იმიტომ რომ 8 თამაში ხო ითამაშე, 6-ში დაურტყეს კარში. ერთი გოლი გაუშვა. ერთი გაუშვა. დანარჩენიდან არც ერთი არ იყო რთულადასავე. ნუ ერთი დემბელემ დაურტყა სულ ბოლოს რა, საფრანგეთი. ხო. ხო, არა, ესპანეთს გეუნე მეკარი არ ჭირდებოდა. თან 3 ყავდა. არაფრით არ განსხვავდებოდა ბორხა იგლესიასი და ვიღაცები ხო გახდნენ ჩემპიონები არ უთამაშია. ამასაც არ უთამაშია, ოღონდ იდგა. ვერ ვიტყვით არ გაოფლიანდებოდა იმიტომ ნუ ნერვიულობის კარ. სიცხეშგან. და სიცხის კარ. ისე დროს. ხო, მაგრამ ისეც არა რომ ის გასარეცხი ყოფილიყო ის მაისური. ხო, შეიძლება არ გაერე. ის სასტუმროს აი იმაზე გაფენდა დიდი ცივ ჩაიცვენა. აბა, ესეთი მონსტრი დააყენა პატივცემულმა დელა ფუენტე, რომელიც ხო საერთოდ არ მიიჩნეოდა ალბათ აქამდე იმათ. რატ? მონსტრ მწვრთნელად. რატო კაცო ის სულ შედეგი ქონდა კარგი. ბიჭო არა ხო, მაგრამ ეს ძალიან ზარზე იმით დადო ეს ტიტული. ბევრი რაღაცა ერთი გოლი, 8 დარტყმა, ბურთის ფლობის მაჩვენებელი. ხო რა, ისეთ ფეხბურთი მოიგონა რომ ვერავინ მოწინააღმდეგე გუნდში ვერ იღებს ბურთს ისეთ პოზიციაში სადაც უნდა. ხო. სადაც სხვაგან უნდა მივიდეს და უნდა მივიდეს იქ და უკან წავიდეს მერე ბურთი. მაგარი კაცი. გინახია რომ სოფლიო ჩემპიონი მოქმედი. კარში ვერ ურტყამდეს ვინმე გუნდთან. არა ხო. ბიჭო აი 120-ზე დაარტყესა. მესის ვერ მიცეს ბურთი ისე რომ რაღაცა ექნა. ხო, ეგ რაღაცა მან ჩემი აზრით არ მოხდა იცი, ეს მესის რამდენადაც წინ მაგარია, უკან მონაწილეობს. იმათ მაგაზე ააწყვეს რომ ახან უკან არ მონაწილეობს. მან ჩვენ მეუხედავთ ხო. და მიხედეს. მე და ჩემი თროლი ვყურებდით ერთად და რაღაც 30 წუთს მკითხა მესი რომელია, რატო არ ახსენებ? და მაგ დროს მიიღო ერთი ურთა ჯარიმა აიკიდა. მეც ბევრ ხალხთან ერთად უყურე და
ნელ-ნელა ჩდებოდა ისა მესი სადარი მესი პასარაძლებენ რაღაცა აი რო გესმის რა კეთილი და თან დიდი ნაწილი იყო არგენტინისკენ ცოტა ესპანეთისკენ და ნელ-ნელა ვატყობდი რომ ეს ხალხი როგორ მოიძურწებოდა ესპანეთისკენ ერთი მაისურიანი დარჩა ბოლომდე რა კაი თამაშის მერე რა მოხდა თუ შეამჩნი ვერა, იმიტომ რომ როგორც გითხარი, ბევრ ხალხთან ერთად უყურებდი და მე აიზილა იქ ამბავი და ის მე პარედესმა რეცქნა. ეგ ნახე ისე გაკვირით ხო? ელოდი. ბიჭო, პარედესმა ისე დაიწყო. ეგ თამაში საერთოდ. მეორე არგუმენტს მოგაშველი. მიდი. წინაფინად მოიგეს და მაშინ მოგებულზე აკეთებდნენ მაგას. წაგებულზე რას? ხო, ნუ მოგებულზე მარტინესის ის სუპერვერიც რო ჩაურბინეს. ერთადაც ჩაურბინა თემოდან ირმების ჯოგივით. ის პენალტებში. პარედესი ეგრე შემოვიდა თამაში, შემოვიდა ყვითელია იყო. მე კიდე რაღაც საქმე საჯმა უთხარო შინგიჟი ხო არ ხარო? წესიერათო მე კიდე რაღაც საქმე კიდე და ბოლოს ნუ ხო. და ყვითელი როა იყო ხო ხელი კრაიმას almost მე მგონი და მე იყო ეგეთი კადრი ხო კიდე ხელს კრავდა ბიჭო ხო სუბუქ ამარა ხო კრავდა ხელს არა ეგ ის არის რა ფორმაში ხო მე ვერ შემაშინე ულმო რო არ ყოფილიყო თავის თავს და არტყავნა რაღაცას ხო მიწას შეჭამდა ხო იმაში რო ტონუსში რო იყო ხო თავის თავი გააფრინავს მაინც კარგი იყო არგენტინა. მოდით სხვანაირად დავინახავდი. ბადე ქონდათ გადასარევი. ხო. ეგ ხო თავიდანვე ის იყო. და პირველი ამ ბადეში რაღაცა ეგვიპტე გაუჭირდა და ისინი წავიდნენ ისაყო. ოღონდ ისინი ხო ლანძღვაგინებით წავიდნენ. მაგრამ ლანძღვაგინება ეხა ეს არგენტინისთვის ლანძღვაგინება ეს არის ფეხბურთის სილამაზე. ხო, მაგრამ ფეხბურთი იტანს. და პირველი სერიოზული თამაში ქონდათ ინგლისს. და მოიგეს ის ესე ექნეს ხო, თან ისე მოიგეს რა. როცა დაჭირდათ. ხო, რაღაცა დაერქვა სკალონის ტაქტიკა. სკალონის ტაქტიკა ესა რა. ახალი ინგრედიენტი ნიკო გონსალესით რაღაცა მოიგო. ეხლა პირიქით რა არ გამოვიდა. ფინალში არა. საერთოდ არაფერი. ხო, მაგრამ მესის გარდა არ ყავს რა ისეთი თავის თავზე ამღები ფეხბურთელი. ეგ გამოჩნდა. იყავს ამ დროს ხულიან ვერ ესპანეთი ისეთი გუნდია, თავის თავზე რო აიღო, ჯერ ბურთი ხომ გქონდა. რა უნდა აიღოს თავის თავზე. ხო და ესპანეთმა თავიდანვე გადაწყვიტა რომ ჩვენ თავზე არა ვეღოთ. ხო ვართ 11 და აი ესე გვეჭიროს ყველას გვეჭიროს ბურთი და ხო ვერ აიღებ შენ თავ რა უნდა აიღო. ნუ პარედესმა ცადა. ეგ ძიძგილაობა რაღაცა ძველ ბიჭობა ჩართო არ გამოვიდა. საჯი მოგეწონა? ცოტა ისეთი მსაჯი იყო მორიდებული. ბიჭო ხო მე ამ არგენტინელ კაცი ჭამიებთან ეგეთი მსაჯი რაღაცა თან აშკარად ემოციური ადამიანია. იმიტომ რომ ეს ვიდეო რო გავარდა ხო რო იტირა. ხო მივხვდი რომ ხო რაღაცა ეგრეც არ შეიძლება. სწავლებელი რო ტუალეტში არ დადის რაღაცა ეგეთია მსაჯი არ უნდა ტიროდეს. ხო ჩიკარი მსაჯი არ უნდა ტიროდეს კი და არ უნდა ეცვეს რომელიმე ქვეყნის მაისური. ხო ეცვა არა არ ეცვა კიდე კაი არ ეცვა მაგრამ ხო ისეთი არის რა მან მე მაგას ბევრი ხუმრობები მოყვა რატო იტირა ერთ-ერთი მომეწონა ძალიან რომ კი არ გაუხარდაო წარმოიდგინეო რომ ეს კილო ნახევარი აპარატურა უნდა აკიდონო იმ სიცხეში უნდა ირბინოს და მესის ზდიოს და როგორც არ უნდა დამთავრდეს ნახევარი მსოფლიო აგინებს და ეს განიცადაო ხო ესე აკენწლეს ის კაცი მაგრამ ნაგინე არ იყო ხა საჭირო დროს ის ყვითლებიც აფრიალა სიტყვიერი გაფრთხილებებიც მიცა არა მსაჯთან არა ხო მსაჯი ყველაზე ის უიმესა ექნება პრეტენზია კიდე ამათ უნდა კონდეთ ესპანეთს
ხო. იმათ აბა რა არაფერი. ბურთი არ ქონიათ და რაც არ. როგორი ფინალი არის ერთ გუნდს ბურთი არ ქონდა. ხო და ეს ესპანეთ ეგეთ ვის ქონდა ბურთი მაგათ ეგვიპტეს ცოტა ხანი. აი იმიდან ეგვიპტეს არ ყავდათ. ხო არის ჩვენი ჯგუფიდან არიყვნენ ეგენი? კი. ჩვენგან წავიდნენ. აქედან რო დაიწყეს უბურთოთ რო გვარბენინეს ჩვენ თურქები ვინ იყო კიდე ბულგარეთი და მიყვნენ რა. ხო. აი, ეხლა მოდის სხვანაირი თვითონ სოფლიო ჩემპიონატში შევაჯამოთ რაღაც. აბა რა უნდა ვქნათ? ბატონო ირაკლი. დიახ. გაამართლა თუ არა 48 გუნდიანმა ველოდი ამ შეკითხვას. ბიჭო კი რატომაც არა. უფრო მეტი თამაში ნახეთ, უფრო მეტი ხალისი. კაი, მაშინ ეხლა უცოტა გავაინტრიგნულოთ შეკითხვა. ხო, ეგ შენი სფეროარი. ამან გამოიწვია რომ ძირითადად ადგილები გაეზარდათ იმ კონფედერაციას და აზიას აფრიკას და ჩრდილოეთ ამერიკას შესამჩნევად. ოღონდ ეს ალბათ ამ ტურნირზე, იმიტომ რომ 3 მასპინძელი იყო და კიდე 3 დაუმატეს და დარჩა იამაიკის გარდა და ერთი დოყალაპია. ეს ყველა მან ვინ არის დოყალაპია მაინტერესებს. ვინც გვატემალა, ნიკარაგუა და დომინიკის რესპუბლიკა. კუბა. ხო, დოყალაპიები, კი ბატონო. ხო და ხო, მე რა გინდა? არა, ეხლა გავიაროთ ემით რა, აზია. რა ქნა იმ აზიის გვაგუნდი იყო. კორეა, იაპონია, უზბეკეთი, იორდანია, ერაყი, საუდის არაბეთი, ყატარი, 7 და ავსტრალია გავიდა მაგით. არა, ავსტრალიაზე ცალკე ვთქვათ. ავსტრალია ხარ. ვიღაცა იყო მერვე კიდე. ირანი. ვერაფერი. ხო. ჯგუფიდან კი გავიდნენ იაპონია და კორეა. ხო. და კიდე ვიღაცაც. მაგრამ ვერაფერი. ხო, ვერაფერი გამოდი. ფინალში ვერც ერთი ვერ გავიდა. არა, აზიამ აფრიკაც დიდი ვერაფერი, თუმცა მაროკოს მაროკომ როგორც მინიმუმ ის არის. კარგი თამაშის ის რაღაცა თამასა დადო. კი, ბრაზილიას. ხო. ამ ფრენ ნიდერლანდები გააგდო. კი ბატონო. მასპინძელი გააგდო. ხო. ეგვიპტეზეც ვერ ვიტყვით სულს. ხო, ეგვიპტეს სხვანაირად დაგვემშვიდობა. ლანძღვაგინებით წავიდა მარტო ერთი. ეგეთი იმითი წადით თქვენი ესე რა უნდა წასულა. ბელგიაც წავიდა ეს წითლიანი კაცი როა თამაშა. უსწორად არ დაჭირა და მოიგეს ხო. თორე საბობი მაგარი ქონდათ კი. ხო, მაგრამ არა, ეგვიპტე წავიდა ეგრე და რომ ჩვენ აქ აღარ მოვალთ. მან 10 გუნდი ყავდათ და 9 გავიდა ჯგუფიდან. ერთი ჩარჩა სად მანდ? აფრიკას. ხო. მაგრამ ნუ მე გაჩერდნენ და ვარჩევთ მაროკოს. კი, მასპინძლებმა ზარზე იმით გაიარეს და ერთად გამოვარდნენ მელოდ ფინალში. ჩაკიდეს ხელი ერთმანეთს და შევიდნენ სახლებში. სამხრეთ ამერიკას ნუ ფინალში იყვნენ. არგენტინა და არგენტინის მერე ყველაზე შორს წავიდა პარაგვაი. ხო. და ნუ კოლუმბიაც მაგას გამოვა. ბრაზილია, ურუგვაი ვინ წესით გვეგონა რომ ხო, იქ იქნებოდნენ ცოტა ზევით. გავარდნენ და თან ურუგვაი ალბათ ყველაზე სამარცხვინოდ. ხო, ყველაზე სამარცხვინოდ მაგ კონტინენტზე. ხო. კაი, ყველაზე სამარცხვინოდ ვინ იყო? აი, ვინ გვარცხვენს დაფარო კონდეს ამ ჩემპიონატზე? ხო, 48-ში იორდანიის იმედი არავის არ ქონდა. ხო, მაგრამ ამიტომაც არ გვარცხვენს. ხო. ვისაც თვითონ უნდა შერცხვეს, ნამოსი რო ქონდეს თურქეთი. კი ბატონო, აი მეც მანდავა, ხო. თურქეთი, ურუგვაი არის ჩემი ისინი რა, ჯილები. გერმანია მესამე. ხო, გერმანია რო ქვია მაგიტო. და აი, ჰოლანდიაც.
ხო, მაგრამ ამათ იტყვიან რომ რაღაცა პენალტებით წავაგეთ, ხბალი. ხო, და საფეხბურთო ლოტარია რაღაც დებილობი ხო დაარქვეს ადამიანებმა მაგას. როგორ გააправონ, რომ ვერ მოიგეს. კაი, ეხლა შემდეგი ჩემპიონატი რა ხან არის ესპანეთში? ეგეთი რამე ყოფილა, რომ ისა ჩემპიონთან ტარდება. რო? აი ესპანეთი გახდა ჩემპიონი და შემდეგი აქვს სახში. შენ ხო ხარ ისტორიის ბიჭი? არ მახსენდება. შეიძლება ყოფილა, მე მგონია. ხო. ეხლა უყურე. რახან პორტუგალია და ესპანეთი და მაროკო ამასპინძე და ორი ევროპული ქვეყანა ევროპას გამოუთავისუფლდება ორი ჩვენი შანსი იზრდება. აბა, მცირდება ჩრდილოამერიკული გუნდების შანსები. სამ ადგილს დაგავენ ერთ დრო. ხო და ეხლა ჩვენ რა კაი შანსი თან ორი ანაირი გუნდია თავისუფლებს. ხო, ესპანეთი და პორტუგალია. ანუ შესარჩევს ძალგვეყოლებიან ეს. ანუ ჩვენ ეხლა რა გვინდა? ცოტა უფრო ისეთი მოწესრიგებული ნაკრები თუ პოლიტიკურად, დიპლომატიურად რაღაც არტები? ჯერ გვინდა ამ ხელსაყრელ სიტუაციაში წილისყაში გაგვიმართა. ხო. რომ ჩაგვიჯდეს ერთი და გინდა ვიღაც ჩაგიზრდება. ხო. აი მეორე გვინდა ისეთი რა, სახელი რო აქვს და საქმეზე რომ მიდგება რომ ბოთია, ხო? ხო. კი ბატონო. და მე აღარ ხო, მე უკვე საუცარაბეს თუ მისცეს და იმაუზის ქვეყნები და ამატეს, ხა მე ისევ ძნელი იქნება გასვა. კაი, ეს ფინალის ისინი ნახე შესვენების შოუ და აი ეგ დავიწყოთ მოდი ახლა ფეხბურთი გადავდოთ და იმაზე გადავიდეთ. ხო, ვიღაცები ვერ ვიცანი, ვიღაცები შემეც. კაი, დავიწყოთ იმით, ტომ კრუზმა რო გახსნა მოგეწონა? ხო, რა. ან ელოდი ცოტა შემეცოდა იმ სიცხეს შავებს ჩაცმული რო იყო. ტომი, ხო? ხო. ღია რო ჩაეცვა ჯობდა. და რას ლაპარაკობდა არ მესმოდა სარეცხი მანქანა იყო ჩართული ჭურჭლის და შენ ხო ტელევიზორის არის მანქანაზე გიდევს. იყო რა. არ მე რუზრუსში ვიყავი ვერ გავიგე, მაგრამ რაღაცა მე მგონი ისი ხო რაღაცა ახალ ფილმთან არა? პროსტა ტომ კრუზი იყო? ეთქო მაგას ეცალა. ტედ ლასოს ტიპი და ვინახე. კი ბატონო. ვებმანი ამა და ვინახე იმაზე. ტრიბუნას როგორ გინდა ვერ დაინახო. ხელა არის. არა, მე დანახვით ბევრები ყველა ტრამპი და ინფანტინო. რუბიო ეს და უკან. ხო. მექსიკის პრეზიდენტი და კანადის იცი იყო ჩამოსული პრემიერ-მინისტრი როგორც თანამასპინძლების. ხო. მე რა მაინტერესებდა, იცი? მე რა რუჩვენებიათ ტრამპი თუ დარჩა დამატებულ დროში. კაცო, იმან გადასცა. ტრამპი ჩავიდა იმათთან ცეკვავ. არა, თუ დარჩება გავიდა და მოვიდა. მაგათ ხო არ უყვართ ისა 0-0-ის სპორტები. მოსაწევად რა ვიცი, ტრამპია. წესები შეცვალა ფეხბურთში და. უმალე მოწევდა იქვე მოწევდა. თასის გადაცემის დროს ზეიმობდა. იმეორა შარშანაც იგივე იქნა საკლუბოს იმაზე. იმათთან ერთად ისე ზეიმო თვითონ მოიგო. ხო. კუკურელას ექნება დამოღამებული შარშან ხო ჩელსისთან ერთად მაგ სტადიონზე ხდებოდა. ტრამპს ორჯერ იზეიმა ტრამპთან ერთად. კი, რაღაცა ისე ნომრები ექნებათ რა გაცვლილი. და უკურელამ თქვა რომ მე წავალ ნაკრებიდან და იმას დავიხატაო წურთმელს სტატუტ. დელა ფუენტესი ხატავს? რაღაც ეგეთი. წავა ეხლა ევროპაში მოიგო, სოფლიო მოიგო, საკლუბო მოიგო და რეალში გადავიდა. ხო. და შეიძლება ის ლიგაც მოიგოს. ხო, რაღა უნდა. აქ რა მოტივაცია. მე შენ გეტყვი მარჯვენა მცველს ვერ იპოვის ესპანეთის ნაკრები თუ რა დააზარალებთ მაგის წასვლა. გასაგები. თან მაგარი ჩემპიონატი ხონდა კურელას, რახან მაგაზე მივედით. მაგ ბიჭზე. ერთ-ერთი გამორჩეული იყო ჩემი აზრით. ვინ იყო გამოურჩეველი? ბაენა. ანუ უკან იდგნენ ესე რა. არა, საკურელას
მე რომ მომცე უფლება რომ ხო, მართალია, ის გააკეთო. წინაში რატო იყო გამორჩეული. წინა ევროპაზე ის ყავდა რა წინ ვილიამს ხო და ისაკეთებდა საქმეს რა ფლანგზე ის ერთი-ერთზე რაღაცა და აქ ეს რო არ ყავდა ეს და ბაენა რაღაცნაირად და ორი ერთზე იმაშვება. ხო არაკლებდა წინ წასვლასაც რა. თუ წინაც მუშაობდა და უკანაც. ხო. და თან შედეგიანად. ევროპის ჩემპიონატისგან განსხვავებით, სხვანაირი ესპანეთი იყო, ეს იამალიც არ იყო ისეთი დატვირთული. როგორც ევროპაზე. იქ იყო ესე ფლანგიდან შეძრომების გუნდი იყო. ხო, არა, ეხლა იამალი უკანად ჩამოდიოდა და არ თაკილობდა მაგას რომ უკან მიიღო და აეტანა. მაინც ფლანგებიდან არ თამაშობდა ესპანეთი. ანუ ორნაირად შეუძლია იმ კაცს თამაში მინიმუმ. ისე რომ ბურთი არ დაგანახოს. ვერი გუნდი. გინდა ის მოვიკონოთ. რა, სიმბოლური? ოღონდ კლასიკური სიმბოლური კი არა. აბა, აი, ვინ გვარცხვენს კი არა და ისეთი რა. არა, კაცო. ვისაც არ წაუვიდა. არა, დავივიწყოთ ვისაც არ წაუვიდა. რატო კაია, ეგ უფრო ხალისოა. არა, მეც. ეხლა უშინ მოჩა ფინალი. ჩვენი სიმბოლური გავაკეთეთ. მიდი, კაი, დაიწყე. მეკარეს იმას არ ვეთანხმები ესპანეთის მეკარეს. არც მე. ხო, ის იყო ტურისტი. ხო. რომელსაც ორი ბურთი მოარტყეს. მაგრამ მაშინ ვინ? ხო და აი მივდივართ ჩემ სიმბოლურისკენ. არა, სხვანაირად გამორჩეული. მარტინესი დავაყენოთ. კაი, დავაყენოთ. დამსახურება არის აქამდე რომ მივიდე. მე მქონდა ორი ვერსია. აბა, ნუ ერთი ისა ვოზინია. გამორჩეული მეკარე გახდა, ხალხმა გაიცნო, აი სრული ნულიდან ტიპი გავიცანით, თან როგორ გავიცანით, დედამისსაც ვიცნობთ. არა, შენ აკეთებ ხა ემოციური 11-ეული. ჩვენ სერიოზული ხალხი. კაი, მიდი შენ დაიწყე, მე ჩემსაც გავაკეთებ. ვოზინი. ვერბრუგენიც მაგარი არის. პენალტი რო აიღო და გაუშვა. რაღაცა ჰოლანდიელს უგიტრიალებს და ყველა რა პოზიცია. თქმა უნდა, კი. დაცვაში არ ვიცი რომელი ესპანელი უნდა ამოვაგდო რა, კუკურევაც, კუკურევას ვსაუბრე. იქაც. კუპარსის და ლაპორტიც იმსახურებს, მაგრამ უცნაურია 4-ვე. უცნაური ეძახე და ერთი გოლი გაუშვეს. მაქსასტანა. მაინც სარი სიმბოლო 48 გუნდიდან. ერთიდან ერთი ნაკრების ძირითად 4-ს იძახე, კი ბატონო, ეთახმა. ვახ, ის კუკურელას პოზიცია არის 12 და მევასა ძალიან. სპენსი. სპენსი რაღაც თამაშებში არც იყო. მაგრამ სადაც იყო, კაი იყო. პენალტი აიკიდა ეხლა მესამე ადგილისთვის თამაში. ჰოლანდიელი არ მახსენდება არავინ. აი, ან ჩავარდით. ჰოლანდიელს ჩემთან ვერ ნახა. ამ 4-ის გარდა 3-ს ნუ მოდი თავდასხმაში ალბათ მესი და მბაპე უნდა იყვნენ. მბაპე უნდა იყოს. კი ბატონო, კაი მესიც. ჰალანდიც უნდა იყოს ალბათ. ხო, მეოთხე ფინალში რომ მივიდნენ. კეინი. ეხლა არ არის მაგდენი ადგილი, 3 ადგილია და ნახე, იმას წინა ეპიზოდში რომ დავიწყეთ რაღაცა იმის 11-ეული შედგენა და მანდ რო წავაწყდით იმას. ხრამს. ხო. ისო მაგმივედა. და ნახევარდაცვაში როდრი უნდა იყოს. ერთი ოლისეც უნდა იყოს ალბათ. პასების ბიჭი კი ბატონო. გამო და მესამე ბელინგემი ან ოდეგარდი. ბელინგემი. აჰა. ანუ ესპანეთის დაცვა, ხო, კარში მარტინესი, არგენტინის მეკარე, ხო. ბელინგემი, ოლისე და როდრი და წინ ის 3. მესი, ჰალანდი, მბაპე. ხო, ვიღაცები ცოდოები არიან, მაგალითად, კარგი იყო. არა, ხო, მასე ბევრი იყო, კაი კაცო, ვოზინიაც კაი იყო და დედამისიც.
აი კიდე როგორი სიმბოლო შეიძლება იცი გა? მიდი? ერთ თამაში მაგრები რო იყო, ერთ კონკრეტულ საკა. საკა. მან დამთავრდა ჩემი ისა. ნაკრები. რატო კაცო ის ხო იყო, მექსიკელებს ყავდათ თუ ისა ჯონათან დავიდი. ჯონათან დევიდი, ხო. სამი ძალიან შტერი გოლი რო გაიტანა ერთ თამაში. ჩემი იუეს ბიჭი. კიდე შეიძლება ერთ ტაიმში მაგრები რო იყო. ეგეთი იყო ოიარზაბალი იმას. 3 გოლი გაიტანა და შეცვალეს შესვენება. ხო. მიკრო სიმბოლური ხო? ეს ტაიმიანი სიმბოლო. კაი, დავანებოთ სიმბოლოს თავი. არა, რა გინდა, ვარებოთ რა. ისინა სიმბოლური გოლი. ლაპარაკობდით. საინტერესოა ისინი რას დადებენ. ვინ? FIFA, FIFA. დადებენ ისინი და რამდენად დაემთხოვა ჩვენ სიმბოლოს. კი, ვიცი. მეც მგონია რომ დაემთხოვა. ჰაჰა, მე ერთი ეჭვი მაქვს რომ შეიძლება ჩვენი ესპანეთის დაცვა მოარღვიან და ვიღაცა ჩააბეხა. ერთი ხო. ხო, ერთი ვიღაცა. პამეკანო. ხო, ნახოთ. დანარჩენი ყუბას თვითონ დაასახელეს უკეთესო მცველად და როდრი ნახევარმცველად და მბაპე ბომბარდირია და იბან პასების რაღაცა ჩაატარა და ხო. და მესის ვერ გაუბედავენ. აი მაგალითად ლაპორტის მაგრამ ვინ გაგიკვირდება დაცვაში. რამდენის კიდე. ვინმე თქვი. თუკა აი FIFA-ს უნდა მოსობაც გაითვალისწინო. ვანდაიკი. არა, ვანდაიკი არა. ბიჭო ის გვარი არ მახსოვს. იცავ? ვინ იყო სადაური? ამერიკელი. ახლა FIFA და უნდა მოსობა იქ ტრამპი გვერდზე ეშდა ჰარტმანი. ჰარტმანი? არა. ფრიმენი თუ. ფრიმენი ხო. ვა, მაგარი რაღაც ამერიკელი, მაგრამ ხომ იხდი. რაღაცა კაცზე რო იყო. ერთი ამერიკელი შეიძლება ჩასვან იმის ხათრით, ხო? ხო, აბა რა. თლად უნდა მოსობა იქნება ის ბალოგუნი რო ჩასვა. კაცი რო. და მბაპე ამოაგდა. არა, ეგ არ ამგონია რა. ხელდაცვაში ისეთი არავინ არ ყოფილა გამორჩეული და დაცვიდან ადვილია რა. ფრიმენს შეაკდებენ. კაი, იქ დაუბრუნდეთ ცოტა ხანი, დახურა ცერემონიალს. დახურა ჩვენ შუაც არ გაგუგლია წესიათ, უაზრობა რო შემოგდა ეს ნახევარსაათიანი. რაც იყო, არ იყო უაზრობა. მე არ მომეწა. რეკლამა რომ მორჩა და დაბრუნდა, ვერ გავიგე რა ხდებოდა. მადონა მღეროდა, მანქანაზე იჯდა. უკან ეჯდა რონალდინიო და ბავშვები. ხო. ანუ ნახე მე როგორ დავიწყე, უაზრობა რო შემოგდა ეს და ეგ არის ხო? რეკლამა მოჩა და მადონა და ბავშვები და რონალდო და ვიღაცები ზიან უაზრობა შეიძლება არ იყო, მე ვერ მივხვდი რომ ეს ნამდვილად ხდებოდა თუ კლიპად ხო არა. ჰიმნები ნახე ეს წითელ ფეხსაცმლიანი კაცები. სასტავი. ჯერ ამერიკის ჰიმნი ძალიან ექსპრესიულად იმღერა. ის ქალი ვერ ვიცანი. არა და რაღაცა იქნება. ხო, მულტიმილიონერი. და ის არგენტინის ჰიმნის ქალიც ისეთი იყო. და დროშა რო ეცოდა მზე ეკეთა. ხო, ეგ კიდე ხო და ის ვინ იყო სპორტული ცისფერ სპორტულიანი ადიდასებიანი ბრჭყვიალა რაღაც კაცი რო იყო. და აქეთ-იქით ორი ლურჯი ქალი ედგა ლურჯებს. ხო, ეგ შეიძლება გამომჩნდა როგორც გითხარ მე სახში და კომფორტულად არ ვუყურე. სადღაც ვიყავი ბევრ ხალხში და მიდი იყო და ანუ მაგაში არ გაუკეთებიათ ეკონომია. რა და მაგაში ეკონომია ამერიკას არ უყვარს. ხო. ყველაფერი თუ რამე შეიძლებოდა ისა. თუ აკაზუხობა. ყველაფერი ჩადეს კი. და თავის ფეისების სტადიონზე მიმოფანტული ის ნერვიულობს ეს განიცდის იმას კიდია. კაი, ძალიან გაუხარდა ხავიერ ბარდემს და პენელოპეს. პენელოპე არ იყო. არა გაუხარდა. არა, ბევრი ბავშვი ყავდა აქეთ-იქით. ხავიერს? ხო. აი ეგეც გამოს. და ისინი ესპანეთს მაისურთ ყველა და აქ კუცნიდნენ. ხო. ხო, გაუხარდებოდა, აბა რა. აი, ეხლა ვინ გახსნის შემდეგს? უშუალოდ გახსნა არის ლისაბონში. ოპა. ხო.
კაი, გახსნა ლისაბონში, მაშინ მოდი დავალაგოთ. ლისაბონში არის გახსნა. მესამე ადგილისთვის არის იმაში, მაროკოში. არა, მადრიდში და მაროკო ახალ სტადიონს აშენებს დიდს. ფინალისტვის? არ ვიცი. ხო და მენახე, აი, ერთი წამით. ხო, მაგეგბინებ მიმიშვი. გახსნა ლისაბონი, მესამე ადგილი მაროკო და ფინალი ესპანეთში. ბატი და მადრიდი. ხო. აი, მაროკოში სად მიტარებ? დედაქალაქში, რაბატში. არა, სტადიონი როგორია თორე. ანუ ჯერ აშენა, რა ვიცი. ხო, კაი. ხო, ან აი ესე არის. ახლა ვინ გახსნის ლისაბონში? ხო. ვინ იცი პორტუგალიელი პოპვარსკვლავი? ანუ ვინ არ მახსენდა. მე ვიცი სეუ ჟორჟე. ოღონდ მე ვსყედეს რა, ბოჟი ჟუტა შეპაკაჟე მარი. ეგეც რა სიმღერებს პორტუგალი. ჩვენ გვაყავს დუეტი ქართული ნახევრად პორტუგალურად ხერი. კეთი ფარესაშვილი და ნებისმიერი. შაღლონდი. კეთი ფარესაშვილი ბერდუეტს მღეროდა ადრე. ხო, მაგრამ ამათ რაღაც დუეტი აქვს. თავიდან ნორმალურად მღერიან. როლონდი ქართულად და ეს პორტუგალი რაღაც მომენტში პირიქით მღერიან. და მან ვიჭრება მუსიკა. ანუ ორივე შეუძლია პორტუგალურად ციტა. არა, მე მგონი მაინც თავისას აირჩევენ. ბიჭო, პორტუგალი ამათ რო გახსნან ძალიან. პოპ მუსიკა, მარტო სეუ ჟორჟე ვიცი რა. არა, სეუ ჟორჟე და ანა კაროლინას დუეტი ვიცი. ოღონდ ეგენიც ღერიან დემენ რაისის რემიქსს. კაი, არ გვიდეს. ეს მუსიკალური წიაღსვლები. ეს თუ ლისაბონში იქნა გახსნა. ხო. დაუშვათ და უფრო რთულად არის საქმე. მაროკოში ხო. მაგრამ მაროკოელები არიან აი ისა. იცი ვინ არის მაროკოში დაბადებული? აბა. ლეონის კაცი. ლეონი, რას იცახი რა ლეონი? ფილმი ლეონი რო არის. ჟან რენოზე იცახი? ეგ არის მაროკოში დაბადებული. ხო, ჟან რენო გაიმსახიობია, მაგრამ არ მღერის. მაგრამ ტომ კრუზივით გამოვა. ხო, ლაპარაკებს ფრანგულად იტყვის. ხო, და ვიღაცას გამოიყვანა კიდე ის. მიიყავდათ მაგათ მუსტაფა ჰაჯი ხო ყავდათ. ლეგენდები. ხო, ლეგენდები ყავდათ და არ პორტუგალიას წავს ახლა გასაგებია. პორტუგალიას რონალდო და მესი იქნებიან? არა მგონია. სიმართლე გითხრა. არც ერთი. მე მგონია ნეიმარიც არ იქნება. მიუხედავად იმისა, რომ რაღაც ვირუსული ვიდეოები რო გავრცელდა, ნახე ეგა, რომ ნეიმარი იქნება შემდგეს რაღაც ანიმაციურ AI-ური ვიდეოები. თუმცა ეგეც არ მგონია. ნეიმარზე მეც მგონია რომ არ იქნება. გამორზე ვერ იტყვი ესე თან. ხო. კი, მithumet ეს ახლა თან პორტუგალიაში იმას რა წამოუვლის რონალდოს რომ მე ხო მინდა. ხო. ანუ იქვე სადღაც ხო იქნება პორტუგალიაში და პარემ შევაითამაშებს. კი, ხო, არა, არ გამოვრიცხავ. მე სიმგონია რომ აღარ იქნება. ეხა რომ მოიგო დარწმუნებული ვიქნებოდი რომ აღარ იქნებოდა და მიუხედავად იმისა რომ ვერ მოიგეს, მაინც გონია რომ არ იქნება. და ვისი იყო გამოდის ეხა? შენი აზრით? მესი ვერა, რონალდო ვერა. აი ნეიმარი. ხა ის ყოველ წელს სხვა და ხო, ეგეთი უცებ გამოხტომილი ვარსკვლავები, ხო? დემბელემ რა ხანდა იწყო. ხო. ეხა საინტერესოა წელს ვინ? ჰალანდი. ყავს ეგეთი პოტენციურად. ჰალანდი კი, მაგრამ თვითონ ნაკრები აქვს ისეთი, რომ მაქედან ხო, თუმცა ხო ყოფილა ეგეთი ისინი. ვარსკვლავები, რომ ნაკრები ვერაფერი, მაგრამ თვითონ მიაცრია? ხო. კაცო, სულ ვარსკვლავ გონცაც მოუგიერებს ჩემს საბერძნეთს, მაგრამ ხო. ეხლა სხვანაირი ტიპის კონკურენცია მგონია ევროპაში. ხო, ბიჭო, საბერძნეთის ის გამახსენდა ეხლა. მაგათ მეკარეს ხო ვიცნობთ ჩვენ. აბა, მე მაგ ფოტო. მეც. ჩვენ ორივესთან გააქვს რონალდინიოსთანაც და მაგასთანაც. ფოტოების ხანი ხარ შენ? არა. ვთქვათ, რაღაცა მთხოვეს რომ გადავიღოთ და თვითონ გთხოვა? ხო. ვიყურებ. რატო გადავიღე, იცი? არავინ არ იღებდა, ხო, ვიცი. ხო, ვერავინ ვერ იცნობს, შემგარდა და
მე შემრცხვა იმის საბერძნეთში ვიყავით მე და გიორგი და რონალდინიო და დიდი გვარი აქვს იმ კაცს ამერიკა რაღაცა ნიკოპოლი ხო ნიკოპოლიდისი და ყველა იღებდა რონალდინიოსთან ფოტოს და ის კაცი მოწყენილი იდგა და ამას შეეცადა და გადაიღუპა არა მარტო გადავიღე კაი ხანს ხო ისაუბრეთ კი იმიტომ რომ არავინ არ მოვიდა სხვა ფოტოზე აი დახარჯი იმან გამოვიდა ხო გითხარი ჩემთანაც მასე მოვიდა ხო მეთქი ხარ ქართველოდან უიქეც ბაიას ვიცნობ ეს ამეთქი რომ განა მარტო ქეც ბაიას იმან არ ვიცნობ ეს ამასობაში ვიღაცა მოვიდა მე ხო კაი ხო იმაზე ვიყავით სხვა საკითხზე და გაკეთეთ მოვედით რომ ვისი ეპოქა მოდის ანუ შენ ხა ცოტა ხანი იქნება ეს რა მდორე ეპოქა მაკედონელი რომ მოკვდა და დაერივნენ ერთმანეთს ანუ ესეთი გამოკვეთილი არავინ კაი გამოკვეთილები არიან მაგრამ ოქროს ბურთის კუთხით მეკითხები ზოგადად აი ხა ხო არის რომ მესი ხო რონალდო ნუ ოქროს ბურთიც ეს ხო არ ვიცი მაგრამ აი ოქროს ბურთს დემბელემ რომ მოიგოს დემბელე ეგეთი ტიპი არ არის რა მან თქო წელსაც არ ვიცი ვინ მოიგებს რა თქმა უნდა ვინმე ვიცისნე ამ ჩემპიონატმა კიდე უფრო არია და დარია გაბუნდოვანა ხო საკითხი იმიტომ რომ ესპანელს რომ მისცე ვის უნდა მიცე იმას ფაბიან რუის აუ არა შეიძლება ტიტულის შეურაცხყოფა არის ფაბიანთან არ მაქვს პრეტენზია მაგრამ რაღაცნაირი კაცია ისეთი კაცია რომ ტიტული არ უხდება რაღაცნაირია ვინდა ბიჭო ჩემპიონთა ლიგა მოიგო ხო მაგრამ ჩემპიონთა ლიგა მოიგო ისე რომ თითქმის არ უთამაშია ეგეც ხო არის ხო მოიგო მაგრამ ხო არ უთამაშია სოფლიო ჩემპიონობა მოიგო სოფლიო ჩემპიონობა მოიგო იმან არგენტინია ესპანეთის მესამე მეკარებაც მაგრამ რა გააკეთა ამისთვის არა ვიდრაია მაგან რომ მოიგოს ხო ხარ ხილსი ბიჭო მე ღირსიგე მე ყველას მოგება გამიხარდება რა თქონია რომ ბოროტი ვარ კაი სამი სავარაუდო მაინც ოქროს ბურთის ხო წელს აბაროდის არა კი ბატონო ეხლავე ისი გადავდო ემოციები და ეს სისხლის ყივილი არ გადადო თუ გინდა ჩართე ჩორთავ ვიქტორო სამი ბაპე ერთი ბაპე მონია სააზე არ იქნება სამ ერთი წამით მოდი შევთანხმდეთ მიდი მე თქვა მე რასაც ვფიქრობ თუ შენ რაც გაგიხარდება არა შეასაც მაშინ ნუ მეკიტინები ის არ დაგავიწყდეს სისხლი რომ უნდა გიყიოდეს არა ხუჭა მირელოკო თან ორი უნდა თქვა რეალურად ერთი ბაპე ხო ოლისე ბაპე ოლისე და ხუჭა ხო სამ კი შენ ოლისეს მე ვიტყოდი თქვი აი ნახე მე რა ისეთი ვარ 7 და წყნარი კი არ ოლისე რატო ამბობ მიდი ოლისე არიკე შეიძლება იყოს იქაც და აქაც იყო რა რაღაცა ის კი ბატონო თამასა ეჭი ანუ ბაიერში ვწრიალებთ ხო და მესამე მოდი იყოს დემბელე ის სადაც მან ვიტრიალე კი ბატონო სამიდან ორი იქნება რა ჩემს პირველ სამში შენი სამიდან თუ ჩემიდან ანუ ჩვენ ოლისეში დავემთხვიეთ ანუ რო შევაჯამოთ ჩვენი ის ვერსიები ოლისე სამეულში ყავს ხო კაი და შენ ხარ კეინი დემბელე მე ვარ ბაპე ხუჭა ვა კომენტარებში მოიწერეთ ისა მოიწერეთ რომელი ვერსია მოხდათ და რატომ ჩემ ესეთი სამეული მიდი როდრი ბატონო კუბარსი როდრი კუბარსი და არა ყველა ესპანელი ხო არ იქნება არა მესამე სხვა მოვდი ვიტინია რატო უნდა მეთქვა მე ვიტინია იმიტომ რომ სასაცილო სიტყვა არის და მოგიტო რატო სასაცილო ვიტინია რაღაცნაირი არის გოჭის სახელი არის გოჭს უნდა იყოს ვიტინია მე რო გოჭი მყოდეს ვიტინიას დავუყურებდი
კაი, ახალი ერა დაიწყო ფეხბურთში ვერ ვიტყვით რა. იწყება მე მგონი მე მაგას ვაწვევი რომ ხო დამთავრდა შესაბამისად ფავდება მე ახალი იწყება ახალი ერა ახალი ვარსკვლავებით ვიღაც ახალი ტიპებით იმ ტიპებით რომლებსაც პატარა ბავშვები უკვე იმას დაიწყებენ რომ აი ის მინდა ვიყო იმის მაისური მინდა კი ხო ნუ მესი რონალდომ ეს გააკეთეს ამ ხელამანძილზე და ეხლა ვინ მოდის ეგ არის საინტერესო. კარგი ბიჭია როდრი, ეკუთვნის ყველაფერი, მაგრამ როდრი არ არის აქტივი. ანუ მან ცოტა სხვა რამეც არის საჭირო. იამალი მოდის, კი. აი, მაგეთ მივდიოდი. რომ ჯერჯერობით ჩანს იამალი. ჰალანდიც არის, მაგრამ ჰალანდს იმაშიც გეთანხმები, რომ სალოწყობს ხელს. ნაკრების წარმატებები. ეს ჩვენს პროექტი რომ დავიწყეთ ხო გითხარი რომ ფეხბურთი სულ შემადგენელი იკვებება ორი ძუძუთი. საკოლო ფეხბურთი ხო არის მეორე ძუძუ და იქ ხა ჰალანდი მაგარი. ხო, კი ბატონო. და ვიღაცა მგონია რომ კიდე გამოხდება ეს. ჰალანდის კლუბურ მაისურებში ჰალანდი იმუშავებს. არ ვიცი ხა შემდეგ სოფლიოზე ეს დღე და ღამე სოფლიოზე რამდენად ვიქნებით, მაგრამ იქ ღამე აღარ დაგჭირდა. ხო, დღე და საღამო. დღე და საღამო, მწუხრი. მწუხრი სოფლიოზე რაღაც ეგეთი გამორთან ასაკი რაღაცა ეს. მოგვემატება და მწუხრი მოგვიხდება. მაგრამ მაგ სოფლიო. უნდა წავიდეთ ხა სოფლიო. მე მაროკოში მინდა წასვლა. შვიდობა თუ იქ მეც მაროკოში. ჯიგარებ, ერთად წავიდეთ. ოღონდ სიცხე იქ. საღამოს წავიდეთ. გავაკეთე კლაჩო ვიცვათ. რაღაცა მაროკოში უნდა ავარჩიო გრილი ქალაქი და აი, მაგას მე მოგიწევ. არა, სხვა რამის ხომ დავამთავრებინე. აი 4 წლის მერე ეს თუ არ იქნება, შეიძლება არ იყოს რა პრობლემა, მე და შენ ესეთ დავშდეთ, ტელეფონი ჩავთოთ და ერთი პატარა ვიდეო დავდოთ და ვთქვათ რა გამოვიცანით და რა ვერა. გინდა? კაი. და მაროკოში ათლარს. იმიტომ უნდა წავიდეთ, რომ აქ ვიზო შეიძლება აღარ გქონდეს. ისე მიდის აქ. ხო, ეგ კიდე ეგ მაგას ცალკე ლოგი მიუძღვენი. ხო. მაგაზე არ აქვს ეს პროექტი. გავარია რა. გავიარეთ ეს. კარგი საფუძველი ჩემპიონატი იყო. მე ესპანეთი მიმაჩნდა ფავორიტად. კი, ჯიგარი დასავლით მივიდო და მე გვერდში გიდგები და ვაღიარებ რომ შენ თავიდან მეამბობდი რომ ესპანეთი არის ერთ-ერთი ფავორიტი. რათა გადასავალი ელოდა არ ვიცოდი, იმიტომ ბადე რთული ქონდა, მაგრამ ყველას ღირსეულად მოიგო ყველაფერი. ყველას ჩასცა ლახვარი ზუსტად იქ საჭირო. დელა ფუენტე გამოდგა კაცი, მაგრამ მე დამჭა კიდე ერთი უცნაური შეგრძნება. მოდი შენ ხო ის სტატისტიკის და იმის ისტორიის და ციფრების და იმის ბიჭი ხარ და მე უფრო ემოციები მალაპარაკებს ხოლმე. ბიჭო არ ვიცი იმის ბრალია რომ გავიზარდე თუ რაღაცა, მაგრამ ეს უცხო ნაკრების გამარჯვება მგონია რომ ცოტა უფრო განელდა ჩვენთვის, იმიტომ რომ ნახეთ ცოტა ხნის წინ საკუთარი ნაკრების გამარჯვება რა არის და წარმატება. აქამდე ეგ არ მქონდა, მე არ ვიცოდი რომ რა სიხარული შეიძლება იყოს საქართველოს რომ სადღაც გადის. და თალი ხარ. ხო, მაგრამ ისიც ხო ნახე, ჩვენ ირლანდიაში ვიყავით ეხლა. ხო. ესპანეთს თამაში დაემთხვა და რამდენი ირლანდიელი დადიოდა ესპანეთს მაისურს. ხო, არა, ეგ რა თქმა უნდა იქნება, ხო, მაგრამ წელს ვერ ვნახე მიუხედავად იმისა, რომ ბევრ ხალხში ვიყავი და ბევრი ძალიან კარგი გულშემატკივარი იყო, კიდე არგენტინის, კიდე ესპანეთის, ის ემოცია იმდენად ძლიერი იყო, როგორც მანამდე მინახავს. და ეს ხო, გააკეთა იმ რომ სულიყავით, რომ გაიზარდე ეგეც საკმარისი. არა, მე ჩემ თავზე ვიძახი, სხვებზეც ვიძახი რა. ხო, და კარგია და მოდი ვთქვათ, რომ მოდი შემდეგ ჩემპიონატზე სადღერძელოთი დავამთავროთ. რომ ჩვენი ემოციებით წავიდეთ და მე დანარჩენი ვიცით იქ არ გვეშლება თურმე. კაი, და ერთი კიდე რაც იმსახურებს ის კაცი ერთ-ორ სიტყვას. ანჩელოტი შემეცოდა.
რაღაცა ის არის სიბერეში ეს შეკვეთილი სტატიები რო არის გაზეთში რაღაც ეგეთი. ეს მწარე სიბერეს არის მსახურება. აუ მე რატომღაც ისეთი ეჭვი მაქვს რომ აი ჩემზე მეტად არ განიცდის ანჩელოტი მაგამბოს რაც მოვიდა ბრაზილიას ამიტომ არა მე მეწოდება თქო მე არ მეწოდება მე პირიქით ისკა ჩემი შესაძოდი რა ბევრად მეწოდება ჯორდან ჰენდერსონი რომელიც წაიყვანეს სოფლიოზე და ხელი მოიტეხა თუნდაც იმიტომ რომ ფიზიკური ტკივილი გადაიტანა ადამიანმა მაშინ როცა ყველას უხაროთ ამ ამაღლებულ ნოტაზე დავემშვიდობ დავემშვიდობ კი ბატონო ჩვენ გავჩერდებით ახლა დროებით მე ვნახოთ ხო როგორც დაგბირდით ყოველდღე ვიყავით ჩემპიონატ დაწყებამდე 10 დღით ადრე დან რო დავიწყეთ 10 დღით ადრე დან ხო ერთი დღე ჩავაგდეთ ტექნიკური ის იყო ბიჭი ლაფსუსი ხო ის ბიჭი გააგდეს ხო აი და ეგ ბიჭი გესოდება კიდე ანჩელოტი და ის ბიჭი და როგორც დაგბირდით ვიყავით თქვენთან ერთად ყოველ პატიოსნად წნარად მშვიდად ამიტომ ჩვენ ჩავთვლით ჩვენ მისიას ამოწურულად და შესრულებლად სულ კარგად ვწანდებით აბა მომავალ სიხარულებამდე